მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიმყოფებით ნიუ-იორკის მერის რეზიდენციაში. დაპატიჟებულები ვართ ქართულისათვის ტომოდან, ჯგუფი. და ძალიან ამაყი ვარ, რომ დღეს აქ მოვხდი და ვაკეთებ სიუჟეტს. არა, Брайтон бизнес-сервис. Очень приятно познакомиться. Это моя Hi, how are you? You remember me? Very well. Nice to meet you again. How are you? Good. How are you? Вийдеш ти, то вийду я. Diversity is important. We are great as a city and as a country because we state do not abandon your culture when you come to America. In fact, it's just the opposite. You are not called American Georgian. You're not called American Moldovans. You're not called America first. In fact, your country goes first. That is what America states. And that is what we want you to know, that when you put your country and culture first and embrace it with America, you create this great product that we have. And so when we lift up our Eastern European community, we realize what your contributions are to this country. აიყო ეგეთი რა აგაწმენინეთ ესეთი რომ აღარ ვცნობ. აგერ ვარ, აგერ რომ გაგოცდა მე. აი და აი წამოწყება გაქვს ძალიან საინტერესო. ხო ნახე შენი ისა გაცხადება სარეკლამო რაღაცეები You remember me from Georgian community? კარგად რომ ვიცი. ამიჭირე ცოტა ხანს. როგორ ხარ? ეკა კარგად გამოიყურები. მე პირველად ვარ პირადად. ძალიან კარგი შესაძლებლობა არის, რომ ადამიანები გაიცნონ სხვადასხვა ქვეყნებიდან, გაცვალო გამოცდილება, ინფორმაცია. ეს სუფთა ცხოვრებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში, მაგრამ ასევე საქმიანი ურთიერთობებისთვის ძალიან მაგარია. შენი გინდა რომ გადაგიღო? მაშინ ვიდეოებს იღებ. ჩემი ჭიქა სად წაიღე? ვინ არის საშიშია? მე ვარ საშიში? პროფესიონალი გადამღები ხალხი საშიშები ხართ, აბა რა ხართ? ხო, პაპარაცი ვარ, პაპარაცი. გამარჯობა. გამარჯობა. კიდევ ქართული დიასპორა კიდევ უფრო ხალხმრავალად არის წარმოდგენილი ამ შეხვედრაზე. რამოდენიმე ქართული ორგანიზაცია არის, ჩვენი სათვისტომო ორგანიზაცია თვისტომი თავისთავად, ასევე ქართულ-ამერიკული ბიზნეს ასოციაცია წარმოდგენილი, ასევე ქართულ-ამერიკული რესპუბლიკური ალიანსი და ჩვენი მეგობრები ყველანი ერთად ქართულ დიასპორის ასე ვთქვათ გუნდში ვიმყოფებით და ძალიან კარგია ეს რომ ერთმანეთის ნახვის საშუალება გვაქვს და ამდენი სხვადასხვა სათვისტომოების წარმომადგენლები არიან კიდე და მათთან ძალიან მჭედრო ურთიერთობა გვაქვს. გილოცავთ დღევანდელი. გილოცავთ. აი დღევანდელი მერის გამოსვლა ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მან პირველი ვინც ახსენა, ეს იყო ქართველი ერი. და ეს ალბათ გამყვება, ძალიან დიდი ხანი გამყვება ეს ყველაფერი. Дуже дякую. Да, конечно, сейчас перепрошу. Можно с мадам Грацацуевой? Конечно. Брошкина. С Брошкиной можно? Я не Okay, Грацацуева, can you Брошкина. introduce her, please? А? Can you introduce her? Oh, it's video. ინგლისურად და ქართულად. ქართულად. ქალბატონი სვეტლანა ზელენსკაია, ჩვენი მეგობარი, ჩვენი სათვისტომოს ახლო მეგობარი, ნამდვილად, რომელიც რა ვიცი, წლების განმავლობაში ერთად ვართ, ერთად მუშაობთ, ერთად ვიბრძვით ჩვენი უფლებებისათვის, როგორც დიასპორის უფლებები. დღეს სტუმარია ამ არაჩვეულებრივ საღამოზე და მათ შორის არ მნიშვნელოვანია, რომ იგი კენჭს იყრის, როგორც ბრუკლინის რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე. Congratulations. ჩვენი გუნდი მას, რა თქმა უნდა, სრულიად ხარდაჭერას უცხადებს და ენდორსმენტიც გავაკეთებთ დღეს სწორედ ქალბატონი სვეტლანაზე. ასე რომ Nice. ზაბაბედო კაკრავრიცი. За вас. За победу, конечно. Победа за нами. Конечно. ვაუ, გოგა, როგორ ხარ? გაგვიმარჯოს. ამ აი ადგილებში შევხვედროდით სულ ერთმანეთს. ესეთ ადგილებში შეხვედრა კარგია. რა ვიცი, ქართველებს გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. მეტი ყურადღება მოგვაქციონ. ნიუ-იორკში. თუ არ მოგვაქცევენ, მივიქციოთ. მივიქციოთ მივიქციოთ ყურადღება. მეტი ყურადღება. You look great.